მიმდინარე წელს განსახორციელებელი ინფრასტრუქტურული პროექტების ფარგლებში რუსთავში სამუშაოები ბალანჩივოძის ქუჩაზე მიმდინარეობს. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია ასრულებს. სამუშაოების ფარგლებში სანიაღვრე სისტემა მოეწყო. კეთილმოწყობა ფეხით სავალი ნაწილის. სამუშაოები დეკემბრის თვეში დასრულდება. შეგახსენებთ, აღნიშნულ სამუშაოებზე ტენდერი პირველად 2018 წელს გამოცხადდა, თუმცა გამარჯვებულმა კომპანიამ ვერ შეასრულა ნაკისრი ვალდებულება, შესაბამისად ხელშეკრულება შეუწყდა. 23 ოქტომბერს ამ წლის გაფორმდა ხელშეკრულება შპს სატრანსპორტო სამშენებლო კომპანიასთან ბალანჩივაძე ქუჩის მიმდებარედ არსებული ეზოების, ტროტუარების და სანიაღვრე სისტემის მოწყობასთან დაკავშირებით. სახელშეკრულებო ღირებულება შეადგენს 440,760 ლარს. აღნიშნული სამუშაოების დასრულება გათვალისწინებულია ხელშეკრულებით დეკემბრის თვეში.